რამდენიმე წლიანი შესვენების შემდეგ სამტრედიის მუნიციპალიტეტის გომის თემში ტრადიცია აღდგა. ადგილზე მინი ფეხბურთში სამაჩაბლოში დაღუპული სევერიან თევზაძის სახელობის ტურნირი გაიხსნა. შეჯიბრება 28 აგვისტოს ჩათვლით გაიმართება და მასში გუნდები 6 სოფლიდან ჩაერთვებიან. ტურნირი სამტრედიის მუნიციპალიტეტის გამგეობის ორგანიზებით ეწყობა. როგორც ასე ვთქვათ, უმაღლესი ლიგის ფეხბურთი, ასე სოფლების დონეზეც ვატარებთ ტურნირებს. ბევრ სოფელში ტარდება სხვათა შორის, ახლა ამ წუთში გომში ვიმყოფებით. შემდეგ ასეთი ლამაზი სოფელი არის კიდევ ერთი ჩვენთან, ჩხენიში, იქ ტარდება 19-ში თუ 18-ში არის ფინალური შეხვედრა. დღეს სევერიანე თევზაძის სახელობის ტურნირი არის გომში, აქაურიე გახლავთ, ბატონი სევერიანე გახდა აქედან. სამაჩაბლოში დაიღუპა და მის საპატივცემლოდ რამდენიმე წელია უკვე ტარდება ეს ტურნირი და ჩვენც არა ვართ გამონაკლისი. ამ ტურნირში მონაწილეობს ჩვენი თემის მაცხოვრებელი ბიჭები, ახალგაზრდობა. წლევანდელ ჩემპიონატზე იღებს 6 გუნდი მონაწილეობას. გახარებულია ჩვენი თემი, ჩვენი სოფელი, რომ ეს იყოს ნაღდად ღირსეული კარგი ადამიანი და მას ეკუთვნის, რომ ესეთი ყოველ წელს ჩატარდეს მისი სახელობის ტურნირი. მადლობას უხდი ჩვენს გამგეობას, წარმომადგენლებს, რავი ორგანიზატორებს, რომ ასეთი ტურნირი ტარდება სოფელში, გამოცოცხლა სოფელი, ყველასთვის კარგი ახალგაზრდების.